ჩემო დათუნ ადამიანია. ბებოგენაც ვალოთ ხვებ. სადა ხართ შვილებო? რატომ არ ჩამოდიხართ? ასე რად დამანატრულეთ თქვენი თავი? აქ ყველაფერი დამწიფდა. თხილიც შემოვიდა, ცვივა და ცვივა. ორი ზოლიანი პარკი გაგივსეთ. მზეზე გავახმობ და სამთრისთვის შეგინახავთ. მაგრამ ქართულ გულაბს რა უხო? ბორბალამს ხალს რა უხო? ანამოდენა ჭანჭურები საწავიღო. ამ ყვითელი ატამი. ბაზარ, ბაზარ. მე ვეღარ ვივლიშვილო. გავჩირო. ლასტებიც აღარა მაქვს. რაც ძველები იყო, ისიც სულ დაიშალა. თან შარშამდელი ჩირიც არ გაგითავებიათ. და მამზადებელს ჩავაბარებდი, მაგრამ ზედ დამკრეფი არავინ ამყავს. ზირნაყარ მწიფეს კიდევ არ იბარებენ. თელ ჩვენ სუბანში სულ ბებრები ღავართ, შინა. ფეფელა, ნიკაძია, აირუმი მკუპრავი, ძულიან თქალი, ნატაშა, კოჭლი ალექსანდრე, იმისი ცოლი, საცოდავი ფშავლის ქალი. ამასთანაც წნევამ დაარტყა და ძლივს მოვაბრუნეთ. ნინა ძალო, დარეჯანი და მე. ჩვენ ერთმანეთის დანახვა აღარ გვინდა არა. შეხვდებით და აბზუზუნდებით ფუტკრებივით. არავინ ჩამოგივიდა, დარეჯან. შენა, შენებისა ხომ არაფერი გაიგე? ვიკავებთ თავს. მაგრამ როდემდის, ბებო, გენაცვალო თქვენ? ვიკავებთ თავს და მერე გავაპარებთ მოსახვევის ყურს თვალებისაკენ. უშინ წინ დიდი წვიმა იყო. მოვარდა ერთი ცოფიანი ქალიც, იჭექა, ირუხრუხა, ცოტა ხორხოშელად წამოურია. მაგრამ არაფერი გაუფუჭებია. დილით ბაღში რო გამოვედი, გავშტერდი, ისეთი რამე ვნახე. მთელი ქართული გულაბი სულ ძილს იყო ჩამოსული. ეყარა ნაწვიმარ მწვანე ბალახში ყვითლად, სასიამოვნოდ, კალოსავით მრგვალად. ავიღე ერთი სუფთა უხალო, მერე მეორე, მერე მესამე და მეოთხე. მერე გავიფიქრე, ვისთვის ვაგროვებ მეთქი? მე ხომ ერთი გულაბი მთელ დღეს მეყოფა, ჭირადაც და ხინადაც. მეზობლებს მივაწოდო, იმათ ჩემზე მეტი აქვთ. დავყარე ისევის გულაბები, ჩავჯექი ბალახებში და ამომიჯდა გული. რისთვის ჩაიკლა თავი ამ ბაღში და მამულში პაპა თქვენმა? რისთვის მოვიძულეთ მიჯნებსე ჩხუბით მეზობლები? მოსულიყო მურა და ამომდგომოდა გვერდზე, წკმუტუნებდა, თავს მხარზე მადებდა. ეზღა მყავს ხმის გამცემად. ეს საცოდავი, ესეც დაბერდა. შავი ცხვირი სულ გაუჭაღარავდა. ამასთანაც თუშების ზაღლებმაც ჩათეთქვეს. ღნაბალას თავისი საქმე აქვს. იმ თანკუდარს 4 კნუტი დაუგდია გაბრო პაპას სათივეში. სანამ კარგად არ წამოზარდა, დაბლა არ ჩამოუყვანია. როცა ჩამოიყვანა, უკვე დაპეწილი, დამუსლუკებული კნუტები იყვნენ. სულ წითურები, თვალჭრელები. ვიღა გადაუყრიდა. დადიან ახლა ფარად. ღნაბალა, ბაზო, ხატო და ეს 4 კნუტი. სახელებიც არა აქვთ. ჩამოდი და თქვენ დაარეკვით. დილას ღნავალას ერთი დიდი თაგვი ეჭირა. მიდიოდა ის და მისდევდნენ თამაშ-თამაში ცხვები. შინ არც კი შემოდიან ბაზოსა და ხატოს მეტი. თქვენმა ჟრუნა ციცარმა ფეხი მოიტეხა მესერს. გაჩეხილ ფიცარში ჩააჭედა და ჩამოეკიდა. შეუხვიე, დავუარტახე და მორჩა. ცოტა ტიკი კოჭლობს. თაფლი ამოვაღებინე. ერთის კა სუსტი იყო.
მეორიდან 12 კილო ამოვიდა. თავკვერიც დამწიფთა, ღამღამობით ჯოტი მოდის ხოლმე კაკალზე. ზის და იძახის მთელ ღამეს. ჭუტ, ჭუტ, ჭუტ. გამიქრთება ძილი და უგდებ იმის ხმას. ხანდახან მეშინია. ვაი თუ ამ მარტოობაში მეც ჭოტად ვიქცე და ვიარო ხიდან ხეზე, ნანგრევებიდან ნანგრევებზე. ბოლოს როდის, როდის იყივლებენ მამლები, აჟღურტულდებიან მერცხლები. ჩამოდით, ჩამომხედეთ შვილებო, გამახარეთ, ჩემს გაღარებას არავჩივი, თქვენ. თქვენ გაიხარეთ, როგორ დაბიჯერო, ჩვენი ხევისიო არაშჯობდეს მაგ გადახრიოკებულ წნეთის ხაერს. ჩააქრეს ეგეცა და მაგის ხაერიც. მანდაური ხომ არაფერი იჭმება. რამდენი ვინმეს ხელში უნდა გაიაროს, სანამ თქვენამდე მოვიდოდეს. მერე წნეთელები. აი რატომ ღმერთი არ გაიცინებს, რომ ეგენიც ქვეყნის მარაკაში გავიდნენ. ჩამოდით შვილებო, მამასა და დედას თუ არ სალიათ, თქვენ ჩამოდით. ჩიტის რძეს არ მოგაკლებთ, ბებოგენაცვალო თქვენ. სულ ახალ-ახალ კარაკს გაჭბევთ. ნინა ძალოს მეორე ძრო ღამაც მოიგო, კვერცხსაც მიიდებენ ქათმები. ციტილებიც დაიზარდნენ. ჩამოდით შვილებო, სხვა რა იყოს რა, ყმაწვილის ფეხი სჭირდება ჩვენ ეზოსაც, თორემ საცა ბალბა და ჭინჭარი გადაუვლის მთლიანად.